Opposition გადაჭრით აცხადებს, რომ ამნისტიის პროექტი არ შეეხება იმ პირებს, რომლებიც ეჭვმიტანილები არიან ადამიანთა წამებაში და ასევე ძალადობაში. Მათ სურთ, რომ ამნისტიის პროექტი შეეხოს მხოლოდ 323 მუხლის მესამე ნაწილს, რაც ითვალისწინებს ძალაუფლების ბოროტად გამოყენებას. Ასეთია ოპოზიციის წარმომადგენელთა განმარტებები. Პოლიტიკურმა პარტიებმა უკვე მიმართეს პროკურატურას იმისთვის, რომ გამოითხოვონ საქმის მასალები და მას შემდეგ, რაც ოპოზიცია გაეცნობა 20 ივნისის საქმის მასალებს, უკვე გაასაჯაროვებს ამნისტიის პროექტის საკუთარ ვერსიას. Კიდევ ერთი დეტალი: ოპოზიციის წარმომადგენლებს სურთ, რომ კანონპროექტში ჩაიდოს მუხლი, რომლის მიხედვითაც ამნისტია შეეხება მხოლოდ იმ პირს, თუ იქნება დაზარალებული თანხმობა. Ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანის უფლებების მძიმე დარღვევებისთვის, რომელიც მოხდა მრავლად 20 ივნისს და რომლისთვისაც დღემდე არავინ არ არის პასუხისგებაში მიცემული, ვერანაირი კანონი ამნისტიას ვერ გააფრთხილებს. ეხლა რაც შეეხება შედარებით მსუბუქ დარღვევებს, ჩვენ ზოგადად არ ვეთანხმებით სამართალდამცავებზე ამნისტიის გავრცელებას, მაგრამ თუ სხვა გზა აღარ დარჩა, ერთადერთი შესაძლებლობა, რომ შედარებით მსუბუქ დარღვევებზე გავრცელდეს ამნისტია, ეს არის ის, რაც აღიარებულია ისევ და ისევ საერთაშორისო სამართლით. პოლიციელი, ვინც მხილებულია ან სამომავლოდ იქნება მხილებული, ხო, გამოიკვეთეს, შეიძლება მძიმე ფიზიკურ დაზიანებაში, ვინც თვალი დათხარა პირდაპირ, ვთქვათ, ვინც მძიმე ფიზიკური ან ემოციური სტრესი მიაღებინა ადამიანებს და რომელიც გადის ამ მუხლებში, რასაც ხვია არ ადამიანური მოპყრობა, წამება და ასე შემდეგ, ასეთი პოლიციელები ვერ მოხვდებიან. შესაძლებელია მოხდეს შედარებით ორ ადამიანზეა საუბარი, ჯერჯერობით, როგორც ჩვენ მოგვაწოდეს მათ შორის ომბუდსმენის სამსახურიდან, ორ პოლიციელზე, რომელსაც შედარებით იოლ მუხლებზე ედებათ ბრალი. რაც შეეხება მართლ პარტიას, როგორც ჩანს, ქართული ოცნებისთვის პრინციპული მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ამნისტიის პროექტი შეეხოთ პოლიციელებსაც. დღეს ქართული ოცნების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ეს არის პოლიტიკური აქტი და ის უნდა შეეხოს ყველას. ასევე მათ გამოთქვეს ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ იმ ოპოზიციურ პარტიებს, რომლებმა შარლ მიშელის საბოლოო დოკუმენტს ხელი არ მოაწერეს, სურთ, რომ ეს შეთანხმება ჩაიშალოს. ეს არის აქტი, ეს არის გამოხატულება, დამოკიდებულება, რომელიც პოლიტიკურმა სუბიექტებმა უნდა გამოხატონ პოლიტიკური ვითარების მიმართ და საქართველოს სტაბილურობისთვის რაღაც მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანონ ამ აქტით. აქ ამ საკითხთან დაკავშირებით ესეთი პოზიციებით გამოსვლა, როგორც ნაციონალური მოძრაობა აკეთებს და შეიძლება სხვაც კიდევ მასზე აყოლილი, ეს არის ჩაშლის მცდელობა იმ შეთანხმებისა. ყველა ფიგურანტი ამ საქმესთან დაკავშირებით არის ურთიერთკავშირში. პოლიციელის მხრიდან არ იქნებოდა გადამატება, რო არ ყოფილიყო მომიტინგის მხრიდანაც გადამეტება. ასე რომ ერთი მეორესთან არის აი ამ კავშირში და ამ ურთიერთკავშირში. როცა ამიტომ ვამბობთ ჩვენ საყოველთაო ამნისტიას, ეს ამნისტია უნდა ვრცელდებოდეს ყველას. რაც შეეხება ოპოზიციის იმ ნაწილს, რომელმაც ხელი არ მოაწერა შარლ მიშელის საბოლოო დოკუმენტზე, მათთვის კატეგორიულად მიუღებელია, რომ ამნისტია შეეხოთ მოძალადე პოლიციელებს. მათ მიაჩნიათ, რომ დეტალები უნდა გარკვეულიყო მანამდე, სანამ შედგებოდა ხელმოწერა აღნიშნულ დოკუმენტზე, ვინაიდან ისინი ეჭვობენ, რომ ახლა ინტერპრეტაციის საფუძველს აჩენს შეთანხმებული დოკუმენტი. ხელმოწერის მომენტში დარჩა ინტერპრეტაციის სივრცე, სადაც რა თქმა უნდა ქართული ოცნება, რომელსაც უმრავლესობა აქვს პარლამენტში და ასევე არის სრულიად არაკეთილ სინტისიერი საკუთარ მოქმედებებში, რა თქმა უნდა გაჩნდა საფრთხე, რომ ეს შეიძლება შეეხოს მოძალადე პოლიციელებს, რაც არის კატეგორიულად ყველა თვალსაზრისით მიუღებელი. Ну, ეს თუ მართლაც შეეხება იმ პოლიციელებს, რომლებიც პირდაპირ ეთერში პრაქტიკულად იმგვარად რომ დამატებითი არანაირი მტკიცებულების მოპოვება არ არის საჭირო იმ დასკვნისთვის, რომ ისინი უფლებამოსილებას ბოროტად იყენებდნენ და ძალადობდნენ საკუთარ მოქალაქეებზე, მშვიდობიან პროტესტანტებზე, ეს თუ გავრცელდება ამ ადამიანებზე, რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ეს მიუღებელი იქნება მათ შორის იმ ადამიანებისთვის, პარტიებისთვის, რომელთა ხელმოწერაც უკვე არსებობს ამ ხელშეკრულებაზე, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ახლა ძირითადი ტვირთი მათზეა.
Opozicija საკანონმდებლო ორგანოში შესვლას გეგმავს სამშაბათს იმისთვის, რომ დაარეგისტრიროს ამნისტიის შესახებ კანონპროექტი და ეს უნდა გახდეს სწორედ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მოქმედი თავმჯდომარის ნიკა მელიას გათავისუფლების საფუძველი. Paralelურად ჩვენი ინფორმაციით ოპოზიციის მსგავსად ამნისტიის პროექტის საკუთარ ვერსიაზე მუშაობს მართველი პარტიაც და არ არის გამორიცხული, რომ იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა დოკუმენტი დღესვე გაასაჯაროს. ამის შემდეგ უკვე მოხდეს უკვე მხარეთა შეხვედრა იმისთვის, რომ მოხდეს შეჯერება აი ამ დოკუმენტის ვერსიების და უკვე შეჯერებული ვერსია ამნისტიის პროექტის უნდა დარეგისტრირდეს საკანონმდებლო ორგანოში, როგორც გითხარით ოპოზიცია პარლამენტში შესვლას სამშაბათს გეგმავს.